შინაგან საქმეთა სამინისტროს, მცხეთა-მთიანეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა საქართველოს პროკურატურასთან ერთად წარსულში მომხდარი განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაული გახსნეს. კერძოდ, 2019 წლის 23 ივნისს მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ერედაში 1932 წელს დაბადებულ მ.კ-ს მკვლელობის ფაქტი. საქმეში გამოვლენილი ახალი გარემოებების საფუძველზე დადგინდა, რომ 1991 წელს დაბადებული გ.ფ. განსაკუთრებული სისასტიკით ფიზიკურად გაუსწორდა მ.კ-ს, თავისა და სახის არეში ბლაგვის საგნის გამოყენებით მიაყენა მრავლობითი დაზიანებები, რამაც მსხვერპლის სიკვდილი გამოიწვია. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 109 მუხლის მეორე და მესამე ნაწილების ბ ქვეპუნქტით გ.ფ-ს წარედგინა ბრალდება, რაც ითვალისწინებს 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას.